კონიაში თანდათან იძალა ღამე. ბნელი სივრცე კი თითქოს თავსაბურავივით შემოეკრა მწვანე აკლდამის განათებულ სხეულს. ვინ იცის რამდენმა ღამემ გადაურბინა ამ თაღებს, რამდენმა მოგონებამ დალია სული მის კარიბჭესთან. ამ კედლებთან ხომ გამოდმებით ჩქებდა და ქუხდა ისტორია. მაგრამ ცაში ატყორცნილი ლამაზი გუმბათისათვის თითქოს დრო არც კი შეცვლილა, რადგან გრძნობა, რომელმაც ეს ულამაზესი ძეგლი ააგო, დღესაც ცოცხალია. ამიტომ ისევე როგორც 700 წლის წინ ახლაც ყოველ ღამეს აკლდამის თავთან ერთი ვარსკვლავი ჩნდება და ბეჭდის თვალივით ბრთყვიალს იწყებს. აღმოსავლეთში სჯერათ, რომ ამ ვარსკვლავს ქართველი დედოფლის სახელი ჰქვია, მასავით მიუწვდომელი და ლამაზი. სიცოცხლეშივე გაღმერთებული გურჯი ხათუნი ციდან დახურებს საყვარელი მოძღვრის განსასვენებელს და მისი მოცხერალი ხვდები, რომ მხოლოდ დიდებულ ადამიანებს ძალუძთ დროის დამარცხება.